შევთხოვ უფალს დაგვილოცო ჩვენი პატრიარქი, რომლის ლოცვითაც აღორძინდა საქართველოს ეკლესია და რომლის ლოცვითაც ვჯერა, რომ აი მისი კურთხევით არის ეს ყოველთა წმინდათა ტაძრის მშენებლობის კურთხევა მან მისცა მეუფეს და ეს დღესასწაულის პატრიარქის კურთხევით დაწესდა და მისი ლოცვით გვენახოს აღორძინებული ჯავახეთი და სრულიად საქართველოს და კიდე ერთხელ გამწყინვებული მართლმადიდებელი ეკლესია. იხარეთ და იდღეგრძელეთ ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო, მრავალსა წელსა, მრავალ ჟამიერ. ვიგალობეთ მრავალ ჟამიერი. ჩვენთან არის მერტი. შეიძლება დავამატებ, მადლობა მინდა უთხრა მეუფეებს ჩამობრძანებისათვის, მეუფე დანიელს, მეუფე სერაფიმეს, მეუფე ანტონს, მეუფე მელქისედეკს, მეუფე სვიმეონს. და მინდა გითხრათ, რომ მათ მოუბოდიშე მე ცოტათი, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ არა ვარ გზად, რომ ასე როგორც ეკუთვნის ეპისკოპოსს ისე დავხდეთ მათ. პირიქით ჩვენ თხოვეთ მათ, რომ ჩამოვიდნენ დასახმარებლად ამ რთულ რეგიონში და საერთოდ როდესაც პატრიარქმა დამადგინა, მე აქ იყო ესეთი, მე ვთხოვე მაშინ ეპისკოპოსებს, რომ პირობა იყო, რომ მთელი წმინდა სინოდის იმედი მექნებოდა, რომ ხარს დაგვიჭერდნენ და აი ჩვენ ამას ხედავთ. და მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ ამისთვის და კიდევ მინდა გითხრათ, რომ ეს დახმარება თქვენ როგორც ბრძანეთ, არა მარტო მართლმადიდებლებისგან, არამედ მე ესეთი რამ შევიტყვე, ესე იგი თავის დროზე, რომ თურმე ეპისკოპოსი რომ იმართავს მეორე ეპისკოპოსს წმინდა ნაწილების გაზიარებაზე, იმ მეორეს არ აქვს უარესქვის უფლება და როგორც კი ეს გავიგე ჩვენი პატრიარქის კურთხევით პირველი ეპისკოპოსი, ვისაც მიმართ იყო რომის პაპი. მივწერე წერილი გამომიგზავნა, წერილი მომწერა და ნაწილები გამომიგზავნა და აქედან დაიწყო და მეორე ეპისკოპოსი, ვისაც მიმართ იყო სომხეთის პატრიარქი გარეგინ მეორე და ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი წმინდა გიორგის წმინდა ნაწილი გაგვიზიარა, წარმოიდგინეთ და დიდი მხარდაჭერა გამოგვიცხადა და ასე რომ ეს ნამდვილად ესეთი საერთაშორისო და მე ყველას ვეუბნებოდი რომის პაპსაც ესე მივწერა წერილში, რომ თუ ჩვენ იმ წმინდანებს შევევედრებით, რომლებიც არის ჩვენი საერთო წმინდანები გაყოფამდე, მაშინ ის წმინდანები ჩვენ დაგვეხმარებიან, რომ ჩვენ გავერთიანდეთ და ნამდვილად ჭეშმარიტი სწორი ერთობა დავამყაროთ. ამინ. ასე რომ თქვენ ყველას დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ჩვენს უცხოელ სტუმრებს დიდი მადლობა და თქვენი საერთო დახმარებით იმედია, რომ მოვესწრებით აქ განსაკუთრებით მე ადგილობრივ ხელისუფლებას მინდა მადლობა უთხრა, რომელსაც გამოგვიყვეს ეს მიწა, 1 ჰექტარი მიწა ქალაქის ცენტრში. აი ამ ყოველთა წმინდათა ტაძრის ასაშენებლად და შეგვირდე, რომ აუცილებლად დაგვეხმარებიან ამის აშენებაში. დიდი მადლობა ყველას.